Duarte. Não. Aí, Clamir, Duarte. Anarchia, espera, boga, se ne trasua que te tam corshi. Rapida, Moti, ha? Moti, ha, que bicho. Moti, Moti, ha, que é meu sulé legado. Ჩამოვედი გურში, აი ქარის ახლა სამხედრო ბაზაც, აგერ ეს არის სამხედრო ბაზა. ჩამოვედით მე და ჩემი ბაშკაცი. მოკლე თელიგა ფეხზე იყო, ბიჭო. რა გინდა, ბიჭო? ა? რა გინდა, შესულელი? ლამაზი თვალებია. ე! ჩამოვედით და როგორ არის იცი? აი პირამიდის პრინციპით ყავდა გორში ერთი ძალიან კარგი ადამიანი, აგერ ცხოვრობს ტოლვილების დასახლებაში, აი იქ ცენტრალური ტრასა გადის აგერ და მის ფერმასაც დავათვალიერებთ, აი იქ ცენტრალური ტრასა და აი ტრასაზე სანამ შემოხვიდე გორში, მანამდე აქ არის, მად აქვს ფერმა და მივეცით საკერატე. Ну, ერთალი რომელსაც მე ორი უნდა დაებრუნებინა. ყველაფერი იდეალურად გააკეთა, მაგრამ მოხდა ისე, რომ ის პატარა სადღაც 60-70 კილო რო გაგვიხდა მე, რაღაცა დაემართა რა, ისე რომ არ ვიცით და მე ეს ადამიანი დაგჭა უკერატო. მე მინდოდა რომ ამ ადამიანს დავხმარებოდი, მან ყველაფერი შეასრულა, თავისი გოჭები მოგცა ორი ცალი როგორც იყო, მე მივეცი დუროკის ხაზი, კარგი, მაგრამ მე აიხლა გადავწყვიტეთ და საჩუქრად მოგვაქვს. არანაირ ფულს არ ვართმევ. ჩემი კერატი მომყავს საჩუქრად ამ ადამიანისთვის და უბრალოდ მე რომ მე ძალიან არ ვიზარალო, ორ ცალ პატარა გოჭს გამოვართმევ. 10-12-14, აი ესე რა. წებით 12-13 კილოიანი ორ ცალ დედალ მამალს გამოვართმევ მე. დანარჩენი მაგისტვის ვარ თან ჩამოსული ამ ადამიანისთვის. აი ახლა 6 იანვარია, გორში ჩამოვედით და მის ფერმასაც დაგათვალიერებინა და ჩემო ვაშკაც ამ ექსპერიმენტს და მაგარკაც ჩუქნით უკვე იმ ადამიანს და მივიდეთ იქაც და დანარჩენი მერე ვისაუბრეთ. კარგით, კარგით, დანარჩენი ვნახოთ. იქ უნდა შევიდეთ, ახლა აქ მოუხვებთ და იქ შევალთ იმ დასახლებაში და ნახოთ. Thank you.
და მე იმას შეგნით ვერ შევარ რეცეპტით. ახლა მოვედით. აქ აქვს ფერმა ადამიანს. ეს ხეხილი მისია. შვენიერია, წუთოვანები გაკეთებული. მომეწონა. კარგია. დაურეკავ ახლა და ვნახავ ამ ის სამარხო. ჩემი კაციც ჩამოვა აქ. მით? აი, მე პირველად ამხედავ ეს რაღაც. უცხოო ფიზიკოს ამხედავ. მეტი, მედი ჯაჯუნი. ოჰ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 ო
მედი. დაუბარე. აი ესე დაუბარე. რა რამე ისე შეხედავ რა, რა თან მიგეჩვიოს და მე წამო იმას ისე. იბეთონო. მაგა ეს ახლა იმას პრემიქსია საჭმელს არ ჭამდა. არა, ხოლოთ ქერი, ხორბალი, სიმინდი, სოიო, კოპტონი, შურია. აჰა. ეჰე, მეძე შუჩრები. გოჭების, გოჭებს უნდა საწყურებლები. გოჭებს საწყურებლები სოსკე. ну да да усви да кондес ра бича бича мади така мати ао бичо а эсе кунебен сула шият шия მე მაკასა გავიძახი ერთი კვირა საჭმელი მოუტალეთ შეუცვალეთ და იმას იზავს ა შეუცვალეთ ნატურა. არა, არა. რაი მაგათ ესეც კაი დედა ხალთ. ეს კაი დედა არის. ეს კაი. აჰა. კაი. ეს კარგად გადავს ეს. ეს კაი დიდი, დიდი ვაჟკაცი კაცი. აჯუნი. ჰა? აი გერი. გაძლიერები არიან ბაქტერიაზე. ეს დიდები? აი ეს. ჰო. ფილიკებით ვერ ადგება, ვერა. ვერ დაუმბავებს და ფილიკებით. იმიტომ რომ ბაქტერია იმაშვება. ხო, ნახერზე ბილი იყო და ბილია. ბიტონზე რომ გადავიდა, ვერა რა, აი ერთხელ დავაყენებ კიდე ამის ვერა და ფილია. კი. აა, პრომეთ უნდა ყავს მაგა. აჰა. ეს თითი მაგით ფილია. ესა. აი გაი ფილია. და ყოჩაღი კაი გრძელი ღორია. კი, იო ფილია. იბადონო, კაი გრძელი ღორია. კარგია. ნახავ. კარგია მე. გამოვა. და ფადრეკია. იბადონო. კი. და მოეწონა მაგ ექსაჭმელი. ეს აუკი აცრილია ყველაფერზე, კოჭია რამე. არაფერი არ უნდა, არა, აბსოლუტურად ყველაფერზე არის აცრილი. ყველაფერი, წითელი ქარი, ჭირი, ჭია, მია. 1 2 3 თვი არაფერი არ ჭირდება. მიუშვი დედალთან მარტო. აჰა. შენიერი. ვაშკაცები. მოსი. იბატონო. ეს ორიგინალია 4 4. როგორია? ფარფერზე. ნახე. კი, ნახე, ეგეთი არ მენახა. აჰა. შეიძლება უზომელია. აი როგორ არის იცი? მერე შეიძლება მეორენაირი საკვებურები გაუსვა. აი, შუაში. დასვა. ჩასაყრელი. ჩასაყრელი რომ აი მაგით რომ ფეხით არ ჩადგეს, არა ფუჭოს. ჭდება რო უროა.
500 ბევრია. ბევრია, არ არის, ეგრე შეიძლება იქიდან ჩასაყრილი და აქიდანაც. იქიანაც მისასვლელი აქიდანაც. იქ ნახულობ ხოლმე საიტზე, მაგრამ ძვირია. იქ ძვირია. ძვირია. აქიდანაც ახლა. აქიდანაც ახლა. ეს ყოლანალია. ვიცი არ და. აა, ყოლა. ისეთი რომ ფეხით არ ჩმერჭადგება. ხვიმირა არის. აი, ხვიმირა, კაპიტინა. კი ბატონო. კილო იყრება შიშილო. კი. კი ბატონო. შვენიერია. აკეთებს 6-6 გორი ვიბიდვის ერთი. შვენიერია. შვენიერია. კი ბატონო. ხო და აი ეგეთი ეგენი არის რა, კარგი. კარგია. ხო და. ბიჭო, რა შვებით? ხუთი ფეხი. მასალა ის ძვირი. მასალა. მაგენი იქ იყიდება, მაგრამ ხო და წონით რა ჩამო. კი. იქიდან ჩავის ძვირი ის. კი ბატონო. ძვირი. ადლობა, ადლობა, არა, არა. ადლობა, მეგობრებო, ვიყავით აქერ. გორში სტუმრად. ასოსთან. ჩამოვარდ მომხევის ასოს. კაი საქმეში, კარგად იმუშავებს ეს ვაშკაცი და დანარჩენი რავი, მეგობრობა, სიყვარული, ყველაფერი. ყოველთვის გვექნება. ჩვენზე რაც გვეტყვი ასო შენ. ორი სიტყვა ჩვენზე. მადლობის მეტი რა მეტყვის თქვენს. აჰა, ჩვენ არ ხსენ რა სიტყვა. კარგია. ძალიან ბევრი რაღაცა ვისწავლეთ ვინახეთ. შვენიერია. ძალიან ბევრი. ძალიან კარგია. ჩვენთვისაც კარგია. კარგით მეგობრებო, დაგემშვიდობებით. ჩვენ გავაგზავნებთ ახლა შრომას, მივდივარ უკვე თბილისში, აქეთ ვიყავით ჩამოსული. კარგი, კარგად ზანდებოდეთ. მადლობა ასოსაც. კაი ხალხს. მადლობა ყველაფრისთვის. შვენიერია. აი Please call us.